Deputatები დღეიდან ლაზიკის შესახებ საკონსტიტუციო ცვლილებების განხილვას იწყებენ. Როგორი უნდა იყოს ჯერ არაშენებული ქალაქის სტატუსი ამ საკითხზე ცვლილებების პროექტს ბიუროს დღევანდელ სხდომაზე წარმოადგენენ. Პროექტში წერია, რომ ლაზიკის სტატუსი ორგანულმა კანონმა უნდა განსაზღვროს, თუმცა ჯერ ისევ გაურკვეველია, როდის მომზადდება ორგანული კანონი და რა ჩაიწერება მასში. Მართველი გუნდი მხოლოდ იმას ამბობს, რომ ახალ ქალაქს ავტონომიური რესპუბლიკის სტატუსი არ ექნება. Პარლამენტში გადაგზავნომდე საკონსტიტუციო ცვლილებების პროექტს საყოველთაო სახალხო განხილვის კომისია იხილავდა.